კონტრტერორისტულ ცენტრში ბანკისის სპეცოპერაციის შედეგად მოკლული თემირლან მაჩალიკაშვილის მამის, მალხაზ მაჩალიკაშვილის გამოკითხვა გრძელდება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს კითხვები მის მიერ 31 მაის გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით აქვს, როდესაც მაჩალიკაშვილმა თქვა, რომ სუსთან თავის აფეთქებას აპირებდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან სესილი ბოკერია მუშაობს. Ну-ка, да, хлопит худ сати, а инда, кит хуже, чем бегом, малхаз мачали кашу, масу, рамо, дэнеме, цулты, цинда, това, сахам, цифа, усап, тхобис, сам сахури, шен, баман, журналист, там, первый комментарий, гак, это, да, кит хуже, чем бегом, рад, чехе, ба, сагам, дзебо, уцхабис, танам, шум, лебис, кит хоб, сура, да, интерес, ба, конда, трес, конкрет, вот, малхаз мачали кашу, ма, рогор, стават, мачали кашу, ма, ганат, хада, чон, там, кит хоб, ехе, вода, сторет, озда, тертмет, майс, за, за, сарали, дисм, хардам, чер, акция, за, гак, это, булган, хада, ба, сура, дэнат, шей, сава, ми, будайс, миси, განცხადება სიმართლეც რაზეც მალხაზ მაჩალიკაშვილმა უპასუხა, რომ ეს მისი განცხადება იყო სწორედ მხოლოდ ემოციურ ფონზე გაკეთებული, თუ რატომ დაიბარეს მალხაზ მაჩალიკაშვილი სწორედ ამ განცხადებიდან ორი თვის შემდგომ საგამოძიებო უწყებაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ამ კითხვაზე სწორედ მაჩალიკაშვილმა გვიპასუხა, რომ შესაბამისი სტრუქტურები და მთავრობა მასზე გარკვეულ ზეწოლას ახდენს. Конкретно, конкретно, какие твои ко раз гулис мобде машин акция за. Мы упасуха, если ко ганц арабули швеле моколули мамис сид хоби. Мы оредрес, мы сука армаксалда, а сед ико. Арас, васак мезе арабули. Алба то даш дебат шемат кабине бен. Ара. Игве турдец ганг заоре бас тухе нистрасе. Чиазе цан бобрит си нагоре мишинам. Шесто дуле шаши лукзоре сусе сусприда. Ара им темазе ара кони саубар. Алхолот холот ганг хаде базе. Холот ганг хаде базе. Расе гамот ли баба ходе бабса аре. Нен батом ахас. Куен ту гитхе сам тоши ратом даги барес. როგორ? სამთვეში რატომ დაგიპარეს განცხადებიდან სამთვეში? ეგ რამე საგამოძიებო მოქმედება. ეგ უნდა განსაჯონ ხალხმა, ჟურნალისტებმა, ადვოკატებმა სამი თვის მერე რატო დამიბარეს? მე არ დამისვია. ბატონო ახას, თქვენი ამ განცხადების შემდეგ რომელიმე ქვეყანა უარს თუ ამბობდა თქვენ შეშვებაზე, ამასთან დაკავშირებით შეიძლება კიდე კითხვები კონკრეტულად? Ну, амис мере, ехла максакмезе мушаубен, терс европис квекнамши мушаубен, америказе, америкаш мушаубен, мале икнеба мага. Чемс инаамде кус самартлот ари квалафери деунас да рац арсебопс. Им дгидан первел дгидан темирланис квлелобис им терактис дгидан квалафери ари უსამართლო დევნა. ბატონო, დამაკავებენ, ჩემთვის დამაკავებენ, ის ციხე ჯოჯოხეთია, გარეთ ვარ, აქ გარეთაც ჯოჯოხეთია. ჩემთვის რამე რჩობა დამიკავნე. ბატონო, ახლა განმეორებით გაკითხოთ დაბარებას, ელოდები თქვენ. არ ვიცი. Тех, როგორც მოისმინეთ, კონტრტერორისტულ ცენტრში საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს კონკრეტული საკითხი მალხაზ მაჩალიკაშვილის მიერ გაკეთებული განცხადება აინტერესებდა და სწორედ ამ თემის ირგვლივ უსვამდნენ მას შეკითხვებს. დაიბარებენ თუ არა ხელმეორედ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მალხაზ მაჩალიკაშვილს საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში ჯერჯერობით უცნობია საქმეზე გამოძიება სწორედ 13-323 მუხლით მიმდინარეობს, რაც ტერორისტული აქტის მომზადებას გულისხმობს.